პატარი მანქანა მე არ და სხვაგან მივასხმევინო ჯერ და მერე მივასხმე. თან აქ უნდა დატოვოთ ესა? გადევიდა სხვაგან. ეჯო არა შეიძლება დაგალია აუცი რაცამო აქტიურად მიმდინარეობს დამუშავება იმ ტერიტორიების რომელსაც არის განთავსებული ფერომონები ჩვენ მოსახლეობასთან ერთად უშუალოდ ვნახეთ თუ როგორ მოქმედებს ფერომონი თუ როგორ იზიდავს ძალიან დიდ რაოდენობას და შემდეგ 15-დან 20 წუთამდე შეტანის შემდეგ ნადგურდება 100%-ით ეს ღონისძიებები გაგრძელდება მთლიანად დასავლეთ საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სოფელში. 50000 კიდე განმეორდები რომ 50000-ზე მეტი ფერომონი არის განთავსებული დასავლეთ საქართველოში ამ პრინციპით. დაიკიდა საძნელად ფერომონი. მიიზიდა ძალიან დიდი რაოდენობით ფაროსანა, სხვადასხვა ადგილებიდან მოხდა თავმოყრა ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე. ამის შემდეგ მოხდა მისი შეწამლა და 15-20 წუთში ფაროსანები, რაც მიზიდული იყო ფერემონზე ყველანი ჩამოწვიდა ძირს უკვე განადგურებული სახით. ფერემონი დაკიდეს ხეზე, სადაც 1 საათის შემდეგ მოგვიყვანა სოფლის გამგებელმა. ჩამოვიდნენ შემწავლალი მანქანები და შეწამლეს ხე და ნახეთ შედეგი რომ განადგურდა ფაროსანი.